გადაცემას განვაგრძობთ. I believe I can fly. I believe I can touch the sky news-ის მოწოდებული ინფორმაციით. დავიწყოთ ფოტო ნიუსებით. გთხოვთ, გაუშვათ ფოტოკოლაჟი. ფოთელი მყვინთავი გაზზე გადაიყვანეს. შემდეგი. იყიდება ცუდ უბანში, ცუდ ადგილას, ცუდ კორპუსში, ცუდი ბინა, ულამაზესი აივნით. გიგო პაპამ სამი თვის პენსია ერთიანად აიღო. ახლა კი ზემოთ ხსენებული I believe I can fly, I believe I can touch the sky news-ის მოწოდებული ვიდეო ნიუსები. როგორც აღმოჩნდა, ტექნობუმის SMS-ები ჩინეთშიც უდროო დროს მოდის. Tốc độ rất nhanh cho nó tàn phá rất là lớn. Cho nên là thiệt hại nó cũng rất là khó tránh khỏi. Và như vậy thì ერთ-ერთ ხალბატონს ძალიან გვიან გაახსენდა რომ თურმე სახლში უთო დარჩა ჩართული. ფორმულა 1-ის ხარაგაულის გრან-პრის გათამაშებაში გამარჯვებულს წარმატება ამ მანევრმა მოუტანა. არი გადაროგა. აი! ჩოვე ხორივი. ჩოვე ხორივი.